ქუთაისის განახლებული საერთაშორისო აეროპორტის 13 წლის დაბადების დღესთან დაკავშირებით საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ორგანიზებით საიუბილეო კვირეულისადმი მიძღვნილი სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები იმართება. ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტის პარტნიორი ობიექტები 25-31 ოქტომბრის პერიოდში გზავრებს ექსკლუზიურ შეთავაზებებსა და სხვადასხვა სიურპრიზებს უწყობენ. მათ შორისაა ორმხრივი ავიაბილეთების გათამაშება და სხვადასხვა გასართობი პერფორმანსები. ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ამ ეტაპისთვის 7 ავიაკომპანია ევროპისა და აზიის 17 ქვეყნის 32 მიმართულებით ოპერირებს. საერთაშორისო აეროპორტი 13 წლის გახდა. ამ იუბილეს აეროპორტი პარტნიორ კომპანიებთან ერთად მთელი კვირის განმავლობაში აღნიშნავთ. ჩვენ გზავრებს შევთავაზებთ სასიამოვნო სურპრიზებს და სხვადასხვა საინტერესო შეთავაზებებს. ეს არის წარმატების ისტორია, რომელიც სამოქალაქო ავიაციის განვითარებასთან მჭიდროდ არის დაკავშირებული. 13 წლის განმავლობაში ქუთაისის აეროპორტი სრულიად განახლდა, გაფართოვდა 6-ჯერ და თითქმის 8.8 მილიონ გზავრს მოემსახურა. დღეის მდგომარეობით ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე მზარდ აეროპორტს წარმოადგენს. უნდა აღინიშნოს, რომ წელს ველოდებით 1.8 მილიონამდე გზავრს, საშუალოდ COVID პანდემიის შემდეგ გვაქვს დაახლოებით 35%-იანი ზრდა გზავრს ნაკადის კუთხით. ხაზგასასმელია ის მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელსაც საქართველოს მთავრობა ახორციელებს თანმიმდევრულად ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. აქ გამოვყოფდი ახალი ასაფრენ-დასაფრენი ზოლის მშენებლობას, რომლის დასრულების შემდეგ კომანს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი შეძლებს დიდი ბორტების მიღებას.